ძვირფასებო, ასე გამოიყურება ჩემი კრემი. ეხლა მერე რო არ დამავიწყდეს, ვიტყვი, ამ კრემს აქვს 300 გრამი ოდას ვიყენებ. ოდა, მარგარინი, სპრედი, კარაქი, რა ვიცი მე, რაც გინდათ დაარქვით. მერე ერთი ქილა მალაკო და 1 ლიტრის რძისგან გაკეთებული ფაფა, ვანილი და ერთი ცალი იოგურტი. აქ მაქვს ბისკვიტი ზემოთ მოვფხიკე. ეს არის ნახეთ 8 კვერცხიანი და აი ეს ზემოთ კარგად ვერ მოვფხიკე, მაგრამ არა უშავს, ის არ მიყვარს ზემოთ დამწვარი რო არის. მოკლედ სახლში მაქვს არეულობა და ეხა მე შევუდექი ამის მორთვას. დავნამე ანანასის წვენით. ხო და ეხა წავუსვათ კრემი. მინდოდა ეს კრემი მეჩვენებინა. აი როგორია. მყარი. არ არის თხელი, ამიტომ მიყვარს ეს კრემი. ესე წავუსვით. ეხა დავაღაროთ ანანასი. ესეც ასე. დედაც გამიმინდა. ფასებო, ეს არის გეგასთვის ტორტი, რა თქმა უნდა, რომელიც გამოვაცხე მე. სიმაღლე აი აგერ ხედავთ, არ არის დაბალი. ხო და მესამე ბისკვიტიც მინდოდა, მაგრამ არ გააკეთო, ძალიან მაღალი გამოაო და ასე რომ ორ ბისკვიტიანი არის, თითო რვა კვერცხიანი. მანქანა ჩემი არ არის, ნახითი მაქვს. ხო და რავი, ცუდი არ არის ძვირფასებო, ძალიან, ძალიან, ძალიან გემრიელია და ძალიან, ძალიან ფაფუკი. პირში რო დნებოდეს. რა იციო დაჭრილი არ არისო მეტყვით, ხო, მაგრამ ხვალ შემიფასებენ კიდევაც. აი ესე გამოიყურება. მიდი ახლა დაუდექით მიდი, ნიტა, დაუდექი შენც. დაიცათ ყველა გამოგაჩინოთ ბავშვებო. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა. ყოჩაღ ილია. გეგას დაბადების დღეა. გილოცა! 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 სანთელი დე! სანთელი ბებო, სანთელი. სანთელი დე? ყოჩაღ. ის იყოს ის მისი ჩაქრება მაგი, მისი. კაი, დანე. არა, მისი ჩაქრება ის უკეთესია იყოს, იყოს. კაი, და ჩაქრო, დანე. გუჯი. ყოჩაღ, მიდი, მიდი. იმან თავისით უნდა ჩაქრეს, ბებო. კაი დე, ყოჩაღ. სურათი გადაუღე ისე. გილოცავ გეგა დაბადების დღეს მრავალი და ერთმალი სანთელი. კი. გილოცავ გეგა დაბადების დღეს ლავაშ დაიშან ჯანმრთელად ბედნიერად მთელ ოჯახთან ერთად. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს გეგას დღეა. გილოცავ, გილოცავ, ჩადი, ჩადი. გილოცავ გეგა დაბადების დღეს ლავაშ დაიშან. გილოცავ გეგა დაბადების დღეს ლავაშ დაეჭარი ჯანმრთელად ბედნიერად შენ ოჯახთან ერთად. გილოცავ თქვენ? გილოცავ. მე დავიხმარებ დედა. გილოცავ გეგა დაბადების დღეს ლავაშ დაეჭარი ჯანმრთელად ბედნიერად შენ ოჯახთან ერთად. ღამე მშვიდობის, ჩემო კარგებო, როგორ ხართ? მოკლედ ეხლა დღეს მე ვერ სულ გაქვს მიზეზები ოიწყით ხალხო, მაგრამ მართლა ვერ მოვახარხე. შენ ვერ ჭამ, ლენდე? მართლა ვერ მოვახერხე. წარმოიდგინეთ გეგას რეაქციები დღეს მე რომ ვერ გადავიღე, ამის მერე რა გამოდის ჩემგან, არც არაფერი. მაგრამ ისე გადმოგცემთ. ის კამერა გამორთული მქონია იქ შიგნით რომ მაქვს, თორე იქედან ამოიღებდა მუხრანი და იმას აგიტვირთავდით, მაგრამ ჯანდაბას ძვრება ხოლმე შესაერთებელი იქედან, არ ვიცი, ალბათ ბავშვები ქაჩავენ დივანთან ახლოს რო გადის ის კაბელი და წარმოიდგინეთ, აი არ ველოდი გეგას რეაქციას. აი ესეც. მოკლედ, პირველი მოვიდა ლიკა? პირველი ლიკა მოვიდა, ხო? თუ დედა? პირველი ლიკა მოვიდა. და მოტანა სათამაშო დაიცათ მოვიტანე გაჩვენებთ ეხლა. სადაა ის წითელი სათამაშო მაჩვენე? გეგა, სათამაშოები მოვიტანე რომ გაჩვენო ვიდეოში, კარგი? შენ აჩვენებ შენით, მოიტანე ყველა. მოკლედ. ლიკამ მოუტანა აი ეს. შურღაიამ, ნიტას დედამ. დაიცადე რიგ-რიგობით ვაჩვენებთ, კაი? მოდი, ეს აჩვენე, ვინ გაჩუქა შენი ლაპარაკე, ჰა? ეს ბებია. ბებია მეორეც და ბებიამ 100 ლარიც აჩუქა. დამჩვექი. ესეც. და ადარს მოუტანა კიდე თოჯინა ბებიამ, ირინა ბებიამ. 100 ლარიც აჩუქა. ბუიყო სათლელი, საშლელის, გოდესი. ხო და ამათზე რეაქცია რო ქონდა. უა, აი ეგეთი იყო. ეხლა კი გამოვხატე თითქმის მსგავსად, მაგრამ მართლა აი ესეთი უფრო ხმამაღალზეც რო გამოსცემდა და მერე მოვიდა ილია, ძალიან უყვარს. ბევრჯერ მithქვია თქვენზე, რომ ერთად დადიან ცეკვაზე და ბაღშიც ერთად არიან, ძალიან უყვარს. აქეთ გვერდზე ცხოვრობს კიდე მესა, ანუ მეორე ილია ისიც, მაგრამ მომელი და თან აი ავხსენი და ბევრჯერაც. იმდენი მყავდა, იმდენი სკამები თეფშები, მოკლედ აი ესე მქონდა გაანგარიშებული და ამიტომ მომერიდა ადამიანს რომ ეტყვი, მოდი, უნდა გაითვალისწინო ყველაფერი. ამიტომ მომერიდა, თორე ძალიან მინდოდა და მოკლედ მომავალი წლისთვის უკვე სკოლაში იქნებიან და ესე ისა არ შემეძლება ცალ-ცალკე სავით რაღაც თუ გავაკეთე მერე ერთად სადმე გავიყვან და ესე იქნება. ბანა. მოკლედ, ეხა კიდე მოიტანე ილიამ რო გაჩუქა. საჩუქარი და მაგაზეც ეგეთი ხმები ქონდა. აი სასწაული. სად არის? ე იქიდან არის, გოდი ილია საჩუქარი სად წაიღედე? რა არის? მე არ მცალია მამამ მოგხედოს. არა, მე ვერ მივა. ნახეთ. ნახეთ. გიტარა ჩვეულებრივი აიწყობა და ამაზე ჩვეულებრივად შეუძლია რომ ისწავლოს, უყვარს ისედაც გეგას მსგავსი რაღაცეები, ინსტრუმენტები უყვარს, გიტარა, პიანინო და რაღაცეები. და ამაზეც ისე აყვირდა. ძალიან, ძალიან გაეხატა თავისი სათამაშოები. ძალიან. თამთა, მერე მოვიდა თამთა. თამთა, იცით, ხუთში უკვე ველოდებით პატარას, ასე რომ, ვფიქრობდი ასეთ საფეხურებზე როგორ ამოვათქო, მაგრამ რო არ მეთქვა, ესე არ ვაპირებდი, უნდა მეთქვა. ხო და მომივიდა თამთა. შენ თუ არ მოხვალ, ბავშვები მაინც გამოუშვი მეთქი და მომივიდნენ და ეხლა გაჩვენებთ იმათაც რა აჩუქეს. ინა გარე გომოდეი და უკვე ინა. მოკლედ ეს რობოტი დადის, ცეკვავს, ანათებს. ოღონდ ეხლა დააჯინეს მე მგონი თუ რაღაც. მოკლედ სიმღერამაც არ მინდა ხელი შემიშალოს. თორე ელემენტი დააჯინეს მე მგონი, თორე აი არ ვიცი დღეს გეგას რეაქციები რო არა მაქვს, ყველაფერი არის მუხანის ბრალი რო არ მყავდა აქ. მარტო ქალები დავრჩით, უყურე ეხა როგორ შემომხედა. ხო, არ მყავდა მუხრანი, დამდგარიყო და ვიდეო მაინც გადაეღო. ხო. დამდგარიყავი და გადაგეღო? ხო. ადამიანი რომ მოვიდა? და ცხენის წელი არის წელს, ძვირფასებო. და ესეც თამთამ მომიტანა. მოკლედ ყველას ძალიან ძალიან დიდი უღრმესი მადლობა და კიდევ მარიამ დიღმელაშვილს ძალიან ძალიან უღრმესი ჯერ დამაცადეთ ძალიან ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. 50 ლარი ჩამირიცხა. ტელეფონზე საერთოდ არ დამიხედია და ალბათ როდის დარიცხა და მე როდის დავხედე მერე ტელეფონს. ასე რომ ძალიან ძალიან დიდი მადლობა მარიამ, ჩემო კარგო, უღრმესი მადლობა შენ, ღმერთმა სიკეთე, სიკეთით მილიონჯერ დაგიბრუნოს უკან, მაინც და მაინც. ყველას უღრმესი მადლობა მოლოცვებისთვის, კეთილი სიტყვებისთვის, კეთილი სურვილებისთვის და მოკლედ ძალიან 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 კარგი დღე მქონდა დღეს. კი ცოტა დავიღალე, მაგრამ არა უშავს. მაგი და სუფრა რამე რუმე არ გადამიღია, მართლა ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ თათია პირველად ყავდა თათია და მისი შვილი და ამიტომ საყურე მინდა. არ გაქვს? დაუკარგია. სად დაკარგე? არ ვიცი მოვძებნოთ. ხო და ამიტომ რა ვიცი, ვერ მოვახერხე რაღაცნაირად. კიდე რამე ვთქვი? კიდე რამე ხო არ გამომრჩა? ხო და მოკლედ ეს. პატარა. ყველაფერი ეხლა რაც მივირთვით, დაისვა რა რაღაცა ასე შემდეგ, ჩემმა დედამთელმა გარეცხა. გაწმინდა. დავაბინავეთ და ვსო, მორჩა. არაფერი არ მაქვს გასარეცხი. ყველაზე მეტად ეგ არ მიყვარს, იცით, მეზარება საშინო. ეხა დღეს დავრჩი ღომის გარეშე, ღომი არ მიჭამია დღეს. პირველად მოხდა რომ ღომი და საცივი არ მიჭამია. საერთოდ მივირთვი ნამცხვარი, ტორტი, ხინკლები. სადღაც ხუთი ცალი შევჭამე მე მგონი, ექვსი თუ არა. სამი მოხარშული და მერე რო გაცივდა ღუმელში შევწვი და ეგრე მივირთვი. ძალიან მაგარი ყოფილა სხვათა შორის ღუმელში შემწვა. ეხლა მომინდა გამახსენდა რომ 7-ის მერე არ ამჭამდა, მოდი ხვალამდე მოვიდგმენ მეთქი და ხვალ შევჭამ მე. ესე ძვირფასებო. კარგია, როცა უფრო დიდი ფართი გაქვს. მაგალითად სოფელში კარგია. იმიტომ გაშლი და ბავშვებიც გეყოლება და ყველა ვინც გინდა. მე მქონდა დღეს მაგი და 12 კაცზე გაწყობილი. და სხვათა შორის ძვირფასებო, მართლა მაქვს 12 დანა ჩანგალი. სკამები ლიკას გან მოვიტანე სამი ცალი. თეფშები მაქვს და მეყოდა მეშინოდა რომ არ მიყოს სად წავიდე თქო. აი ამიტომაც არის, არ ვიცი ვინმეს ეწყინება ან რამე, მაგრამ არ გამომდის სახლში. როცა ვიღაცას შევაწუხებ და ვეტყვი, მოდი მეთქი, იმისი ისიც უნდა მქონდეს, რომ ადამიანი დავსვე. ეს არის და ეს, თორე ჩემი დიდი სურვილი იყო, რომ გეგასთან ვინც მოდიან სკოლაში, მყოლოდნენ. რომელსაც ვიცნობ მაინც შორიდან. მაგრამ ვნახოთ ახლა ჯერ სკოლაში არ არის და ვნახოთ სკოლაში რო წავა მერე რას ვიზამთ. არ ჩანთო.. ბუშტებიც კი არ გამიბერია, დღეს დილით გაბერა მუხრანი. მუხრანი მუსიკა არ მინდა. მუსიკა არ არის ეს. მღერის. მთელი დღე აჩხავლეს, მაგ რობოტი და. ის მოკლედ ესეთი სასწაულის საჩუქრები მომივიდა გეგას. მე არ მიყვარს ადამიანების შეწუხება და მერიდებოდა. გუშინ თათიას ვუთხარი ილიას დედას, რომ უბრალოდ არაფერი არ მაქვს, კორტზე პატიჟობ მეთქი და ყავაზე, მეტი არაფერი არ მაქვს. იმიტომ ვუთხარი ეს, რომ არ მინდოდა რომ შეწუხებულიყო, მაგრამ თურმე ხსომებია, რომ გეგას დაბადების დღე იყო. მერე მომწერა გუშინ, რომ გეგას დაბადების დღეს ეგ მეკუნაო და ხვალ ყოფილაო. ბაკი ბუკი. ხოლო მე ადრე აღარ ქონდა უკვე ტყუილის თქმას. ხო და ეს ე გოდე გეძახის. გეძახის ღმერთო. წავედი აბა. დაგემშვიდობებით. მშვიდობიან ტკბილ ღამეს გისურვებთ ყველას. ერთრიგით. გეგა, შე კეიკი, და. გეგა თავი აწე ახლა. გავიგე. I'm play something else. Plan for something. გეგა კარგად გადაიღე იცოდე. მერე მაგიდა გითხარი შენ გადაიღანე. არა, კი, კი, ბარს და. ჯამი ჭურჭელი. და რატო? ხო, ბებო, ტორტის კიდე ბები, აქ დაჯექი ახლა შენც გადაგიღებენ ბებო სურათის. გადაგიღ. კაი, არა, ბოდიში ბატონო. ესე ასე გდახუნე დედა. ხო, ან აი ეს ქართულ თათია გოდას არ უნდა ღომი? გოგო ისე.